I miss our moody sister Mochis Eli. She's tanat. Go go, but I'm already got some sessions. I'm going to make a comment. I'm going to talk about it. Oh, that's good. Get rid of the queen. Or Mochis, did you miss Mosulia? It's absolutely so. I don't mean anything. I'm going to talk about it. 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 80% of the time, that's only absolute Aranair, Siber, you get it, not an art sets. Arasodes are the Vincent, Akena Gamondina, as you give a Hibaki the Swiss. ჩვენ ვამბობთ რომ 40-ის მაღლა, ხო ნინო? მაგრამ ჯერჯერობით სტუმრები ყავს ყველა 50-ის მაღლა. Მაინც არის განსხვავება 40-დან 50-ამდე და 50-ის მაღლა. იმიტომ რომ 40 წლის არის განსხვავება, იმიტომ რომ 40, 41, 43 წლის ჩემმა მეგობარმა გააჩინა კიდევაც და ჯერ კიდევ მუშაობ, ჯერ კიდევ ახალგაზრდა ხარ და რაღაცა ის გამოყოლილში ხარ. 50-ის მერე მაინც უფრო რთული რთული რაღაც გარდატეხა იწყება ყველანაირად, ფიზიოლოგიურათაც, ფსიქოლოგიურათაც, ნელ-ნელა სამსახურსაც ემშვიდობები და ამის გადატანა ყოველთვის ძალიან რთულია, მაგრამ ეს ორი გადაცემა ჩვენ ყავდა ის ქალბატონები და ალბათ გვეყოლება კიდევაც, ვინც არიან 50 წლის მაღლა ჩემი ჩათვლით და ვაგრძელებთ ცხოვრებას და თვლით და ლოზუნგიანი ცხოვრებას. კიდე რაღაცა მათქვევინეთ ეხლა. 40 საერთოდ არაფერი. კიდე რაღაცა მათქვევინეთ ეხლა. Мак ყველაფერთან ერთად შენი შინაგანი განწყობა ვიცი მე თქვენი და ბევრი შემგარშემო ქალბატონების ამას ყველაფერს გარემო არსებული სიტუაცია უნდა უწყობდეს ხელს ძალიან სახელმწიფო თუნდაც შემოგვანცა მე ვამბობ რომ ეხა ფინალებზე რო დავდივა ლიგის მინახავს უამრავია ეს დილით რო დამელიაჭობდა მაგრამ მინახავს ყედა ყოველთვის აი პენსიონერებს რო ეძაგუწოდებენ რომლებიც სულაც არ არიან და რომლებიც ქალი და კაცი მაგალითად გერმანელი რომელიც საერთოდ ფეგურჩი ვერ ყევდა ფინალზე მოდიან პენსიით მოგზაურობენ რა კარგი რაღაცა ნახეთ ინტერნეტში შეუკეთეთ ბილეთ მე რომელი გუნდი რომელია მეკითხებოდნენ ცოტა ვერ ხედავთ კარგათო და მე ვთქვი მონიტორი მიუტრიალე და ჩემ გვერდით ისხდნენ და უყურებდნენ ამას და ნუ შოკში იყვნენ და აი გარემო უნდა გიწოდეს ხე მარტო შენი ხასიათი და მარტო შენი რამაგარი ვარ და მე ესე ვიქნები სულ ახალგაზრდა ასე რომ გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი განწყობა ის ძალა მოგცეთ გვერდით ასე მაგარეთ საპენსიო ასაკის ადამიანებს იმხელა პენსია აქვს მასმეუბნები სასაული და იმდენად არ თვლიან თავს მიტოვებულებად თუნდაც სახელმწიფოსგან ან თქვათ ოჯახისგან რომ მათ უმაღლებს ეს განწყობას რეალურად ან ძიმარაზე საუბრებს მივხვდი იმიტომ რომ ის 50 წელი თუ 60 რაც არის საპენსიო ასაკამდე იმდენ შრომობენ სწორედ ამ ასაკის შემდეგ აქვს რო იმოგზავრონ შეიძლება სამყაროს და ძალიან ბევრი გამოცდილება მიიღო შრომობენ მაგრამ არ არის რეალურად მე რა გაჟუაში ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება ხო ამაში ჩვენ ჩვენთანა ძალიან ბევრი შრომობს ხალხი მაგრამ ეს შილია მოტივაციებს გულიდა რომ გავიშები მე ბევრი ადამიანი ვიცი მამაჩემის თაობის რომელსაც რო დაუმთავრდა ასაკიდან სამსახურიდან გაუშვეს ხალხი მის მეკაცო ეს ხალხი ელემენტარულად ფუნქციო დარჩა და ბოდიში და გარდაიცვალა რა ბოლოს იმიტომ რომ ფუნქციო დარჩა ეხა იმას არ ჩვილიშვილიშვილის რო ჩაიხუტებდა ის თუ შენ მთელი ცხოვრება მუშაობდა ფუნქციოდ რჩები ეს იყო ჩემი კომენტარი შენ კომენტარი კაი თუ უნდა იყოს გადამდები ბევრი რამე საზოგადოებრივად დაეიყო საპენსიო თანხების გადამდები და იყოს ის ფოტოები რომელსაც უნდა ნახოთ ახლა ხო სწორედ ასე უნდა მოვიქცეთ ახლა სიუჟეტი რა თქმა უნდა ეს თემა აქტუალურია ინტერნეტ სივრცეშიც და სხვადასხვა საიტები, ასე ვთქვათ, აქვეყნებენ ხშირად სტატიებს იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს 40 თუ 50 წლის ზევით ქალბატონების ვარცხნილობა, მაკიაჟი, ჩასმის სტილი და ასე შემდეგ. სიუჟეტში ნახავთ ამ ყველაფერს. What we believe.
83 წლის ასაკში ცდილობს საკუთარი სტილი ვიპოვო, რა იმიჯით წარსდგეს საზოგადოების წინაშე. ახალგაზრდობაშიც ასევე იყავი, ქამელეონს მეძახდნენ. ხალხმა უნდა შეიგნოს, რომ ასაკი არ ნიშნავს სიმახინჯეს, ასაკი უბრალოდ ასაკია. ამ ასაკში ყველაზე კარგად იცნობს საკუთარ თავს. დააფასეთ ეს ყოველივე, ამბობს 83 წლის ამერიკელი მოდელი, კარმენ დელოფერისი, რომელიც თავისი ელეგანტურობით, კლასიკური დახვეწილი ჩაცმის მანერით კვლავ ახერხებს პრიალა ჟურნალების გარეკანზე მოხვედრას. კარმენი თავისი შემოქმედებით მსოფლიოს უმტკიცებს, რომ ასაკი მხოლოდ ციფრებია. ჭაღარა თმა და დანაოჭებული სახე კი სულაც არაა ცუდი. ამბოლო დროს ცოტა თავის დაფასება ვისწავლე. ცხოვრებაში იმ ეტაპს მივაღწიე, როცა აღარ მინდა დრო ვკარგო იმაზე, რაც არ მომწონს და ტკივილს მაყენებს. ვეღარ ვუძლებ ცინიზმს, წრეგადასულ კრიტიკასა და რაიმე სახის ძალდატანებას. არავითარი სურვილი აღარ მაქვს თავი მოვაწონო მათ, ვისაც არ მოვწონვარ. მიყვარდეს ისინი, ვისაც არ უყვარარ და ვუღიმოდე მათ, ვისაც ჩემთვის ღიმილი არ ემეტება. ეს სიტყვები კინოს ცოცხალ ლეგენდას, მერილ სტრიპს ეკუთვნის, რომელიც არღოს ჰოლივუდის სტანდარტებს, არ მიმართავს პლასტიკურ ჩარევებს. მერილ სტრიპი ეკრანებზე დული ქამელეონია, თუმცა ცხოვრებაში უკვე წლებია საკუთარ იმიჯს არღალატობს. 65 წლის მსახიობის იმიჯში ასაკთან ერთად თითქმის არაფერი იცვლება. სადა ჩაცმულობით, ელეგანტური მაკიაჟითა და ვარცხნილობით მერილ სტრიპი ცნობილი ფეშენისტაა, ისევე როგორც მისი გმირი ფილმიდან ეშმაკი ატარებს პრადას. როდესაც მეგ რაიანი დაბერილი ტუჩით გამოჩნდა საზოგადოების წინაშე, ყველა ალაპარაკდა იმაზე, რომ მსახიობი პლასტიკური ოპერაციის მსხვერპლი გახდა. მოკლედ მის ვარცხნილობით ცნობილმა მეგ რაიანმა ასაკში საკუთარ თავზე რამდენიმე ექსპერიმენტის ჩატარება გადაწყვიტა. გაიზარდა თმა, ჩაცმის სტილი უფრო ქალური გახადა, თუმცა მალევე თავის ბიჭურ სტილს, მოკლედ მას და განიერ ზედატანებს დაუბრუნდა. პრესა წერს, რომ ნელ-ნელა მეგ რაიანი თავის პირვანდელ მეს უბრუნდება. Slinky snakeskin parasol. ჰელენ მირენი ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე მოდური ქალბატონია. კლასიკური ჩაცმულობითა და სამკაულებით ის ყოველთვის ხვდება საუკეთესო ჩაცმულთა სიაში. თუმცა სულ სხვანაირად გამოიყურებოდა 30 წლის წინ. ჰელენ მირენი ატარებდა გრძელ, სხვადასხვა ფერზე შეღებილ ხვეულ თმას და არასტანდარტულ ჩაცმულობას. ნელ-ნელა მისი სტილი და ვარცხნილობა შეიცვალა. მის გარდერობში კლასიკური სტილის კაბები და მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი გაჩნდა. ვეტერანი მსახიობი ტილდა სვინტონი თავისი იკონური გარეგნობითა და ჩაცმის სტილით ყველაზე გამორჩეული ქალების სიაში საპატიო ადგილს იკავებს. თეთრი კანი, მოკლე ქერათმა და მამაკაცური ჩაცმის სტილი, ასე გამოიყურება ტილდა სვინტონი უკვე წლებია. Anna, hi. ამ ქალბატონის კი ყველას ეშინია. ანა ვინტური მოდის მეტრია. ამერიკული ვოგის რედაქტორის სიტყვა მოდის ინდუსტრიაში გადამწყვეტია. თუ ანა ვინტური ოდესმე ყურადღების ღირსად ჩაქთვლით და გირჩევთ, რომ ვარცხნილობა ან ჩაცმის სტილი შეიცვალოთ, თქვენივე წარმატებისთვის აჯობებს მას აუცილებლად დაუჯეროთ. თავად ანა ვინტურის სტილი უკვე წლებია არ იცვლება. მას მხოლოდ მსოფლიო ბრენდები, კლასიკური პიჯაკები, სწორი ქვედაბოლოები და მაღალი ქუსლები მოსავს. მოკლედ შეჭრილი თმა კი მისი სტილის გამსაზღვრელი ვარცხნილობა. Anna, there's no windows in here. Why are you putting those on? Hiding from you. Hiding from you. ჩვენ ახლა დიდი ბოლში ვარ, მილიონერებზე საუბრობთ, ხო აქ? დიდი ბოლში. სიუჟეტში. მილიონერებზე? ხო, მაგრამ ყველაფერი ნუ დაკავს მაგას. ნუ ფაქტი ფაქტად რჩება, პრობლემაზე არ ვიძახი, მოგვარების გზებზე ვიძახი. თორე განწყობა მე ჩემი სტუმრების ამბავი. გარა, მე ესმის ასაცაბო, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ბევრ ნაცნობებში ჩვენთანაც და საზღვარგარეთაც ძალიან ბევრი ქალი ასაკში უფრო ხდება საინტერესო მნიშვნელოვანი, კარგი, სწორად იცმებს უფრო და კარიერასაც იკეთებს რაღაცა წლების მერე. შეიძლება ეს სწორიც არის, იმიტომ რომ ახალგაზრდობა თავისთავად უკვე მოიცავს თავისთავში სილამაზეს და ბედნიერებას. ხო. და მეორე მხრივ ახალგაზრდობა ის პერიოდია, როდესაც ყველაფერი უნდა ცადო. აჰა. მე ამის მომხრე ვარ. ყველა ექსპერიმენტი უნდა ჩაატარო საკუთარ თავზე და არა მარტო ტასაზე, გარდერობზე. იმისათვის რომ უკვე ჩვენ ასახში, ჩვენ ასახში დამშვიდე და იპოვო საკუთარი თავი და სიახლეებსაც შვიდეთ, შეხედე უკვე რა. ხო, მაგრამ რა ხდებოდა იცი ჩემ შემთხვევაში? მე რატომღაც ძალიან პატარა რო ვიყავი, თქვა 18, 19, 20 წლის. ეთყობა ქვეცნობიერად მინდოდა რომ ყოფილიყავი დიდი და ვიცავდი ეხა როგორც უყურებ ძალიან სასაცილოდ.
ძალიან დიდურად. იქამდე რომ მე როცა სარეჟისოროზე სწავლობდი, ერთი წლის შემდეგ იყვანდნენ მსახიობებს და ბატონ მიშას გამოცდებზე თუმანიშვილს ვეჯექი გვერდზე. როგორც, ნუ, უკვე რეჟისორები პირველი კურსის, რომლებმაც უნდა აიყვანონ მსახიობები და ყველას ვეგონე, შემდეგ უკვე ყველას ვეგონე გამომიტყდა, რომ შენ გვეგონეო ბატონი მიშას ასისტენტი, იმიტომ რომ ვეჯექი ძალიან კომპეტენტური, რაღაც დიდ საყურეებში, რაღაცა ესე ვარცხნილობა მქონდა მიშას. თამაში იყო, ბაია, მოდი ვთქვათ, რომ თამაში იყო. ხო და ალბათ არა შესაძლებელია რა მომითხარი? ჩემი ჩაცმა. ეხლა მე ხო რას გეუბნები? რას? როგორც ხარ ეს ახარ კარგად გაგაცნობთ. ხო და მაგაშია თელისა. ხო და ძლებ, გავძლებ და ხო. არ არის გასაზრდელი არაფერი. შეხარ ოპტიმიზმის შუქურა. კარგი და მაინც ნახეთ ქალბატონები, რომლებიც კიდევ ნახავთ წინ გვაქვს რა თქმა უნდა სიუჟეტი, რომლებიც არ ვიცი, ჩვენი საზოგადოების გადმოსახედიდან შეიძლება ასაკისთვის შეოფერებათ იწოვენ. რას არ ასებობს თქვენთვის? აი თუნდაც შენც ხო გახდები როდესმე, ხო? დიდი. არსებობს რაღაცა ესეთი მიუღებელი ჩაცმულობაში, რომელიც რაღაც ასაკის მერე მე თქვა შეიძლება რაღაც. თუ ხდება, ხო? ხო. რაც გინდა ის შეიცვა, შენ თვითონ შეიძლება რა გასაქს. მე როგორც ახლა მამაკაცის კუთხე. Ну, ამ შემთხვევაში თუ ხდება, პრობლემა არ ამაკ აბსოლუტურად. კაცის აზრი არ არის მე მგონი. არა, მე ვიცი რომ არ მკითხავდით და იმიტომ დაგასწარით. ეხლა თქვენ გააგზით. განაგზით. ამ ყველაფერზე გამიჭირდება პასუხისგაცემა, იმიტომ რომ სიუჟეტში რომელშიც ახლა ჩვენ ნახავთ, ამ ასაკის ქალბატონებზე იმდენად კარგად გამოიყურება ეს ყველაფერი, რაცაც ვიცით, ის ყველაფერი, რაცაც ისინი აკეთებენ, რომ ჩემთვის არ არის გამაღიზიანებელი და ისინი ყველაფერში ჯდებიან, ასე ვთქვათ, ასაკის მიუხედავად. კაი, მე მაქვს რაღაცა მოსაზრება, მაგრამ თუ გინდა ჯერ ნახოთ. მონიკა ბელუჩი არის? ხო, მე მიმჩნევა, ჩემ. მე მიმჩნევა. მონიკა ბელუჩი არის? ეს ფოტო სოციალურ ქსელში გამოჩენისთანავე საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. მისი ავტორი ამერიკელი ფოტოგრაფი არის სეთ კოენია. 50 წელს გადაცილებული ქალბატონები კი მისი ახალი პროექტის სახელწოდებით სრულყოფილი სტილის გმირები არიან. არის სეთ კოენი ნიუ-იორკის ქუჩებში დადიოდა და შუა ხანს გადაცილებულ ქალბატონებს აჩერებდა ფოტოს გადაღების თხოვნით. მათი უმრავლესობა ამ შემოთავაზებას თანხდებოდა და ფოტოგრაფის პროექტს წარმატებით ხორციელდებოდა. ფოტოგრაფმა პროექტ სრულყოფილი სტილის განხორციელება ერთი წლის წინ დაიწყო და მის ფოტოობიექტებში რამდენიმე ათეული სხვადასხვა სტილის ქალბატონი მოხვდა. მას შემდეგ, რაც არის სეთ კოენის პროექტის საზოგადოებაში განხილვის თემა გახდა, ფოტოგრაფმა გადაწყვიტა ქალბატონებზე დოკუმენტური ფილმის გადაღება. პროექტზე მუშაობა უკვე დასრულებული და საზოგადოება ფილმს ამ კვირის ბოლოს შეაფასებს. აჰა. მე ვიტყვი ესეთები ვიყოთ ჩვენ. არა, ეხა ზოგ საღაცები არ უხდებოდა. ზოგ საღაცები არ უხდებოდა. მე ძალიან მომეწო, ძალიან ტიპები იყვნენ, ძალიან. ეგ ხო არის, მაგრამ მე ვიძახი, მოხდენ მე ჩემი კუთხე გეუბნები ისე და ისე. რომელი არ მოგეწონა ეს? ვე, ამ ხوار დავიწყებ ეწინებაგას. ხო და მაგას გეუბნები თუ არ უხდება კიდე სხვა არის, მაგრამ ეს ჩემი აზრია. თვითონ თუ კარგად გძნობს თავს, მოდი ესე გადავაკეთებ რა. რაც უნდა ის ჩაისვას ვინც უნდა. მაგრამ ველოსიპედი უკვე ყველას უხდებოდა ხო? ველოსიპედი უკვე როგორია, იცი? აი ნებისმიერ შემთხვევაში ახალს გაკლებს. არ ვიცი, შეიძლება შეულებრივი ტრანსფორმაცია და რა დიმიტრის ოღონდ უფრო სხვა სიტყვები, იმიტომ რომ ვისაც რა ხდება ის ჩაიცვას, ალბათ ამას გულისხმობს. თავარია რომ იყოს აქ არ არის ხა ის ფრაზა არავინ არ მითხრათ გემოვნებაზე არ დაობენ, დაობენ და ასე შემდეგ. არსებობს გემოვნება, ამაზე შევთანხმდით. თავარია რომ ქასეცოს გემოვნებიანად და როგორც ყველა გემოვნებიანმა და მწოდნე ადამიანმა თქვა სტილი. სტილი არის თავარი განსაზღვრა. თუმცა არსებობს, აი როგორ უხდება, არ უხდებას, არსებობს რაღაცა გარდერობის რაღაცა დეტალები, რომელიც მე მგონია, რომ არც ერთ ქალს არ უხდება და მაინც არსებობს ქალის დეტალებში. თქვენ არ გაქვთ ესეთი? აი არასოდეს არ ჩავიცობა დიმიტრის ბუცებია. ბუცებიანი ქალი მოგეწონებოდა? ბატონო, მოედანზე კი? და აქტურიაში არა. ეს ხორებაში. ძალიან კარგი მითხარ დღეს გაგვიწი. ყველანაირად მოგწონს. შენ გაგ ბაი, ბოთორდები. ბოთორდები. აი, მაგალითად, არ მოგწონს ბოთორდები. დაბალზეც კი.
ჩემთვის სრულიად მეუღებელია, მე ვერ ხედავ. ანუ ასაკში ამბო? ასაკში. ვერანაირ ასაკში ვერ ხედავ. აი მე ბავშვებსაც კი არ ხდება და მეჩვენება რომ ეს არის ამოსაღები და დასაჭრელი. მე თქვი მოკვდი ინტერესი. ეგრეთ წოდებული ელასტიკები. აჰა. ასალო, გას. ლეგინსები. ლეგინსები. არა, ну, იმიტომ რომ მე ასე ხედავ. Ну, ეხა შეიძლება მე ვერ ხედავ ეგრე ვალსაერს. აი, ხო. აი, ორშაბათს ელასტიკები ზუდი, რა. ორშაბათს ელასტიკები. ხდები რისთვის არის ეს ისა მოგონილი? ვარჯიში. ვარჯიშისთვის. კი, რა საკვირველია. მე გევაპარაკები ცხოვრებისთვის. უხან და ხან. არა, ხალი ყოველთვის უნდა იყოს ხალური. სპორტულ ტანსაცმელშიც ისეთი ჟამაშიც. თუ საერთოდ ხალი იწება თეთრეულიდან, ჩემი აზრით. ტრეულამდე მიღწევა რართულია? თუ ელასტიკები გაცი არც არის ძლიერი მხარე, რომ რთულია თეთრეულამდე მიღწევა, მე თუ მკითხავ. ბოთორდები ელასტიკები და აი, ანუ კაცისთვის იწნება ხალი, სულ ხარ ამწევდა. ხო, ხუნები ხო მიღწევა. კარგი. შემდეგი. კაცი შევთანხმდით რაზე, რომ ლეგინსები არ უნდა 50-ზე მოთ, ხო? მარტო ეს, მხოლოდ ეს ამოვიღოთ. თუ ლამაზი ფეხები გიხდებათ ეს ლეგინსები, გამოაჩინეთ ეს ლამაზი ფეხები ქალბატონებო. შეშულად, ანუ ქვედაბოლოში. ქვედაბოლოებში, კაბებში, ან არ დაარსებობს უკვე ისეთი თარგის შარვლები, რომლებიც კიდევ უფრო ლამაზად გამოაჩინე, ვიდრე ეს რაღაცა თეთრეულის მაგვარი ლეგინსები. რა გამახსენდა, ქალები, როდესაც ცოტა ასაკი 50-ად გადასდებიან, არ ხდებია ხომ რომ სახეთ უფრო ჩამომიჭრენ ხა გამახსენდა არის ეს ესეთი ეს არა და თითქოს სიგახტრე უფრო ახალგაზრდული არ არის ამ რაღაც ასაკის მე სიგახტრე აბერებს და ძალიან ეს ხათა შეიძლება შეიძლება და ჩემს გამოცდილებიდან ვიცი ეგ რომ ეხლა უკვე ამ ასაკში ამბობს რომ ძალ ფოტოებს რომ ნახავს რატო ვიყავ ესეთი გახდარი როგორ არ მიხდება სახეს ანუ ასაკი რაღაც ასაკის შემდეგ უკვე სავსე იმის ხარჯზე რომ სახე ქონდეს სავსე, ანაც ოდნავ იტანს ასე ვთქვათ, ზედმე კილოგრამებს. რაღაც ასაკში სიგამხრე ასოცირდება ჯავთელობასთან, რაღაც ასაკში პირიქით. მართალი ხარ. და ხო, თავარია ჯამრთელად გამოიყურებოდე და ძალიან ჯამრთელი ხარ. შეკრულად. მაგრამ მე მაინც ვთვლი რომ თუ გინდათ რომ გამოიყურებოდეთ ერთნაირად და ესე რადიკალურად არ იცვლებოდეთ, არ უნდა იცვლებოდეს წონა. წონა, ეხა მე უყურებ ჩემ თავს ეკრანზე და ვარ რაღაცა გაფუშფუშებული დიდი ეს. მე, ვაიმე, სპარამეს ვიძახი. სპეციალურად აღიშვა. არა, არა, მაცალ ერთი წუთით. რაღაც სვამიდა, მე ჩან ვარ. დიდი, მაგრამ ჩემი სკოლის წონიდან და ეხლანდელ წონამდე არის განსხვავება 4 კილო ნახევარი, 5 კილო ყველაზე მეტი. ანუ ვიყავი 53-54, ეხლა ვარ ხან 57, ხან 58. ერთი დეფილე გაგვიკეთე. მაღლა არავსულ ვარ, მაგრამ მე ის 4 კილოც რო დავიკლო, არაფრით არ მინდა, იმიტომ რომ უკვე ვატყობ რო სახეზე, ხო, მოქმედებს ცუდად, ამიტომ მაინც ვთვლი რომ წონა უნდა შენარჩუნებული იყოს. აუცილებლად, იმიტომ რომ პირველი არის წონა, წონის ჭარბი წონა, რაც გმატებს ასაკს. ასაკს და ჯამთელობას გვნებს. გვნებს ჯამთელობას, ხო. აი, შინაგანი სხივი ყველაზე მთავარი მაინც. ნუ სხივი ეს კიდე რა. სიცილი არ ვიცი, ჩემთვის ბაიკო არის თვალები და სიცილი. ახლა გადრი, აი, ცეღდე. კარგი ხო. ბატრის ხელა ბატკანი. დრამე საკეთებ ამისთვის, აი ეს სხივი, საიდან მოდის ბაიკო? აი ეს ცოტა ალა თვალები. ეგ ამიშრა, საიდან მოდის? ნერვიულ ბაია. თან მეტომა და სწვები რა, აი ბავშვებში დაკომპლექტებული ქალის ვარცხნილობი, ვიჯექი გრძელი ქვედავ რაღაცა და მე ეს სხივი ალბათ იყო თუ სხივი ქვია თუ კარხასიაძე თუ რაღაცა სურვილი სიცილისა და კარხასიაძე ყოფნისა. ყოველთვის ყოველას ჩვენ რაღაცა გადასატანები ქონდა მრავლად, მაგრამ იცი რა, უფრო პოზიტივი მოდის ასაკთან ერთად. პოზიტივი მოდის ნელ-ნელა ასაკთან ერთად, იმიტომ რომ ხვდები რომ ეს აუცილებელი არის შენთვის პირველ რიგში. შენი დილით ადგომისთვის, ის რომ ადგე დილით და დაიწყო ცხოვრება, იმიტომ რომ ხშირად ხშირად არ მოკვება. ცხოვრება ძალიან რთული არის. უცებუნა ადგე, ხო ის როგორ იყოს? უცებ. არა, არა, არა. აი მაგაშია საკუთარ განსხვავება. ჯეშო. ხო და ადგე და ხო უნდა დაიწყო ცხოვრება და ხო უნდა გასცე ეს პოზიტივი, იმიტომ რომ პირველ რიგში პროფესია სჭირდება და პროფესია მოითხოვს ამას. მაგრამ ეს პოზიტივი მოდის თანდათან, იცი, იმიტომ რომ ხვდები რომ რამდენი სისულელეზე ნერვიულობდი. არა, რამდენი სისულელეზე ნერვიულობდი და რამდენი რაღაც არის კარგი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რასაც ახალგაზრდობაში ყურადღებას არ აქცევდი.
ხოდა. აი ეს გიგროვდება, გიგროვდება და აფასებ ძალიან ბევრ სხვა რამას. შენ რაღაცა ფრაზა თქვი, ხო? აი 30 შემდეგ როცა მიდის ადამიანი, რაღაც ან აი ბევრ სისრულეზე აღარ ნერვიულობს და ეს არის დიდი პოზიტივი, ხო? ანუ ასაკის ნამდვილად. ხო, რაღაცები გილაგდება, იცი? გიმშვიდდება და რაღაცები უფრო ფასეული ხდება. მაგრამ მინდა ვთქვა, იცი, აი მოხუც რო დააკვირდეთ, უკვე არა 50, მე ვამბობ, აი მოხუცებს, რო გაიღიმებდა ზოგი ბევრად მეტი სიხარული და სხივი და რაღაცა სხვა სიცოცხლე მოდის. ანუ ეს დაგროვილი კიდე უფრო რაღაც სხვა ხარისხში გადადის და უფრო მოდის შენსკენ, ანუ უფრო გადამდები არის, ხო? ამიტომ აგროვეთ ბევრი დადებითი, რაც არის, მიუხედავად ჩვენი ხო ყოფისა. რა თქმა უნდა, ბოღმა, შური, ბოროტება. ხო, სამაგეროს გადახდის სურვილი. არი ფიქროთ, იმიტომ რომ ეს იმას კი არვნებს. მეც ჩაოლებრივი ადამიანია და ადამიანი ვარ და ყველა ეს გრძნობა ვიცი. ყველა შურიც ვიცი, ბოღმაც ვიცი, ყველაფერი ვიცი, მაგრამ რაღაც მომენტში მივხვდი, რომ ეს მემაზიანებს, ანუ მე მხდის ცუდად და რატომ? აი, დარდი არ უნდა თქვა? რა? დარდი რაღაცა დარდი თუ უნდა? დარდი თქვი ხო? უნდა თქვა. ისინი გახადა ცუდად და შენ გახდი კარგად. არა, როგორ არ უნდა მიაქციო ყურად? ხო, აი დარდი უნდა რაღაცა. იცი რა ქენი? შენ ცუდხაზიაც ხარ? ყველას დააფქვია შენ ცუდა, შენ იყავი კარგად. ხო, და აი ცუდხაზიაზე რო ხარნა ჩაიცოდი. იმიტომ ხარ შენ ასეთი ახალგაზრდული? ჩვენ რა გინდათ? ხო, არა, ეს რეცეპტიც არსებობს, რაც უფრო ცუდად ქალებისთვის მიგდით საქმე, ქალბატონო, მით უფრო ყველაზე ლამაზი კაბა გამოიღეთ თქვენი, ყველაზე მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი, აი ესე გასწორდით ხრებს. არ დაჭდეთ სახლში, შოპინგზე წადი. არა გაქვს შოპინგის ფული. აი უბრალოდ გაიცეირნეთ, ერთი ავტობუსის ერთი გაჩერებიდან მესამემდე, ორი ძალიან ცოტა უკვე. გაჩერებას გააჩრია. ყველაზე ლამაზი, რაც უფრო ცუდად მიგდით საქმე. და შინაგანაც აეკ რაღაცა ტრიალებს, მით უფრო კარგად უნდა გამოიყურო. და თუ რამეა, გადი რეკლამაზე. უკვე? კი. მოგვეს და? ესე მითხეს. გავე რეკლამაზე და მივიწერეთ.